82 დევნილი ოჯახი გორში დღეიდან საკუთარი ბინით იქნება უზრუნველყოფილი. იძულებით გადაადგილებულები ორ გარემონტებულ შენობაში გადანაწილდნენ, მათ ბინების სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცათ. ახალსაცხოვრებელში 10 ოჯახი ავარიული შენობიდან გადავიდა, 32 კი რამდენიმე წლის განმავლობაში გაუსაზღვრის პირობებში ცხოვრობდა. მათ შორის არიან ის დევნილები, რომლებიც საბავშვო ბაღში ერთი თვის წინ გაჩენილი ხანძრის შედეგად უსახლკარო დარჩნენ. იძულებით გადაადგილებულებს გასაღებილ ტოლთა და განსახლების მინისტრმა გადასცა. Да, гаусадлис мдгомареобаши виқави. Ну, мети агар შეიძლება, ძალიან чуди пиробებში виқави. Цива дагоцвинда ра, როგორც გარეთწინდა ისე სიგნით. Залаунებუროთ ეხლა ცისქვის მეთქი დავრჩი, მაგრამ დღესდღეობით მადლობელი ვარ. 2008 წლის ომის შემდეგ წავედით თბილისში. Ик цхоробит госпитальში. 2 წლის მერე იქიდან გამოგორეკეს. Да იმის შემდეგ ვარ როიქიდან რეაქციის ქვეშ. ტირილსმეც არაფერს ვაკეთებ. მე ნათესავმა შეგვიფარა სოფელ ტიზნიში ერთი სირისტიანი ძველი ბინა და ცხოვრობდით იქ. Да ეხლა როგორც იყო გვერდი ეს დიდი ბედნიერება და ძალიან გახარებული ვარ. ძირითადად ესენი არიან სამაჩაბლიდან დევნილები, რომელიც ამდენი ათეული წლების მანძილზე დაუსაძლეს პირობებში უსახლკაროდ იყვნენ. სამუშაოები დასრულდა, ორი ობიექტი გაიხსნა, მათ გადაეცათ ბინები, შემდეგ ეს ფართები მათ გადაეცემათ საკუთრებაში.